საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტი დღევანდელი მოცემულობით ერთპარტიული შემადგენლობით არის წარმოდგენილი. როგორ წარმოუდგენიათ მოქალაქეებს საკანონმდებლო ორგანოს მუშაობა თუ ოპოზიცია საბოლოოდ უარსიტყვის მანდატებზე და ექნებათ თუ არა ნდობა დეპუტატების მიმართ ამ საკითხზე თრიალეთმა მცირე გამოკითხვა ჩაატარა. მოსახლეობის აზრი არაერთგვაროვანია. ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ პარტიების მიერ საარჩევნო მანდატებზე უარისთქმა არასწორია. მეორე ნაწილი კი ოპოზიციის გადაწყვეტილებას მიესალმება. შეგახსენებთ, რომ 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების პროცესში გამოვლენილი დარღვევების გამო ოპოზიციური პარტიები არჩევნებს არალეგიტიმურად მიიჩნევს და პარლამენტში შესვლაზე უარს აცხადებენ. არ არის სწორი, უნდა იყვნენ აუცილებლად. ანუ ოპოზიციას გულისხმობთ, უნდა შევიდეს? კი, უნდა შევიდეს, რომ რავი. იმიტომ რომ ეგენი უფრო გონია, რომ უფრო წინ წავა ჩვენი საქმე უკეთესობისკენ. აუცილებლად უნდა იყოს განსხვავებული აზრი. მე აქციებისა წინააღმდეგი ვარ საერთოდ და მივიდნენ და დაცდნენ ისინიცა და იქ გაარკვიო ყველაფერი, მე მგონი ეს ჯობია. ისინი როცა იყვნენ, მთავრობაში რა გააკეთეს? არც ეს მთავრობა მომწონს, სწორედ გითხრა. არც ისე, მაგრამ აღარც აი ცუცა და კიდე უარეს შორის გვაქვს არჩევანი და მეტი გზა არ არის რა. რაცაც ოპოზიცია იძახის, ისე უნდა იყოს. ესე არ გამოვა რა, ესე არ გამოვა ცხოვრება. როგორ შეიძლება მარტო თავისთვის ფიქრობდნენ და ხალხისთვის არა? არა, მაგ საქმეში არ ვერევი. მე არც პოლიტიკოსი ვარ, არაფერი რო. უნდა დასნე მოილაპარაკო? არა, არ უნდა. არ უნდა. ოპოზიციას არ უნდა. ნუა ბწარგვაძლებენი კარგავიც. დანარჩენება დაკითხე. აბარავიც. ჩვენი საქმე რო უკან მიდის კარგავიც. თავად უკეთ გაარკვევენ ქალბატონო, მათ. არ ვიცი, მე პოლიტიკაში არ ვერევი. და ვერაფერს ვერ გეტყვით.